В этом видеоси ჩვენ ვისაუბრებთ 311 განცხვებო სიმრავლეზე. პირველი მეორე მე3 სიმრავლე, რომელშიც შედიოდა 33 ელემენტი, ხო? ანუ მერაუდენობის სიმრავლე, რომელიც შეადგენა თითოეული შეადგენა n ელემენტისგან m სიმრავლე და ჩვენ ვიპოვეთ კვადრატთა totaluri ჯამი. Totaluri ჯამი, ბუნებრივია, გულისხმობს იმას, რომ ვიპოვეთ totaluri საშუალო პირველ რიგში, ანუ საშუალოთა საშუალო უნდა ვიღო ცხრა ელემენტის დახმარებით, ეს ჩვენ ვიპოვეთ ორი გზით. ესე იგი, ოპერალის ყოლეს ერთი დიდი ცილადით, რომელიც გულისხმობს თითოეული ელემენტის არჯამობას და შემდგომში გაყოფას მათ რაოდენობაზე. მაგრამ მეორე ტექნიკა ამ ყოლის პოვნა ისაა ყალცალკე თითოეული სიმერავლის საშუალოს პოვნა და შემდგომში მათი გასაშვალობა. რა თქმა უნდა, ეს გემონების საკითხი ორივე შემთხვევაში შეტექსებულიობთ იდენტორს ერთ დაეგვეს, ამ ხსნის ტემპიც არის იდენტური. ეს არის უბრალოდ გემონების საკითხი. მე ეს ხოლმეში არ არის. ამის შემდეგ შეიძლება ვიპოვოთ ეგერცოდებული ტოტალური ვარიაცია, კვადრატთა ტოტალური ჯამისა და თავისუფლების ხარისხის გამოხენებით. რას ნიშნავს ეს მოაფერი? ესე იგი, მე საშუალო და საშუალო გამოუყენები ისე, რომ მეპოვა კვადრატთა ტოტალური ჯამი, ანუ საშუალოთ საშუალო რამდენი თავისუფლებული თითოეული ამ ელემენტისგან. ესე იგი, 4 მქონდა მე საშუალოთ საშუალო 4 Сам из кан рандомный тари дашорებული, ма интересуетс, 2 из кан рандомный тари дашорებული, 1 из кан, да шемдгым шам дашорებების квадраტების ჯამი, мазлос квадраტთა ტოტალურ ჯამს. ტოტალური ნიშნავს იმას, რომ ეს მოიცავს ყოველ სიმრავს, ანუ 3-ვე სიმრავს, m სიმრავს. Да им შემდეგ, უკვე შემდეგი нацили ам видеоси იქნება როგორი. ჩვენ уповёл ტოტალური вариация, მაგრამ ახლა випоут вариация 2 ტიпис. და შემდგომში ამ ორი ტიპის ვარიაცია დავაკავშიროთ ტოტალურ ვარიაციასთან და მოდი ამას დავაწერ მე თავის სახელს, რომ ამას ეწოდება ეგერ შეწოდებული მ ტოტალური ვარიაცია. ესე უფრო სწორად ჟღერს, ეს უფრო კარגן ჟღერს. ამის შემდეგ მოდი დავიწყოთ ორი ტიპის ვარიაციის პოვნა, ორი ტიპის ვარიაციის განការში. ესე იგი, ვარიაცია ეს პირველი, მოდი ასე ვთქვათ, იყოს вариация симраулета с чем-то генели элементитет. Вот я вам ставлю цитрую рад, да это что-то. Стул аж герс, ну, парадогет это сказать, тотальный вариации, убрал да дан его, что сколько же тави, ан მეორე, это есть вариация симраулета шорси. А это что я говорю, это симраулета шорси элементитет. Да визуально это совершенно, ром შევაფასოთ და ром წარმოვიდგინოთ, то есть и первый рикши вариация симраулета ушуалот სიმროლეთა შემაძგინებელი ელემენტებით და ბუნებრივია საშუალოებით, თავი ისევ შესაშუალოებით, და ამის შემდეგ სიმროლეთა შორი სი ელემენტებით. და მოდი ეს თოფირი დავპირის პროთ ერთმანეს. რა სხვაობა არის სიმროლეთა შემაძგინებელი ელემენტებით და რა სხვაობა სიმროლეთა შორი სი ელემენტებით. უბრალოდ ეს სწავლისა ვიანგარში თუ ესე იგი როგორ დაუწერთ სიმროლეთა შემაძგინებელი ელემენტებით, ამ შემთხვევაში რას ვაკეთებთ. პრინციპი იგივე არის კვადრატა ну а тут джами онда виан жер тест тотальный джами я вер იქნება ими тотальный джами в том же случае гангарешубли иго тотальный сашволоти да амас тотальный джами ро вуцодот чтота ухеши იქნება ну квадратта джами виповот а ям квадратта джами огон ара тотальный сашволоти арамет ушуалот симаролта шемадгенელი елементების сашволობიტ ано то есть и ме мокс первый симавле жер да моди первый симавлис титуольный елементის дашореба випово იმიტომ, საშოულოდან ამის შემდეგ მეორე ელემენტის, თითოული სიმრავლის დაშორებულობა, მეორე ელემენტის ავე საშოულო საშოულოდან. ამის შემდეგ მესამე სიმრავლის ელემენტების დაშორებული ვიპოვოთ მესამე ელემენტის ავე საშოულოდან. ანუ, ესე იგი, პირველ შემთხვევაში, ამ საშოულოდან რამდენ Itali დაშორებული თითოული ელემენტის შემდგომში ეს კვადრატები ავჯამოთ, ამას დაემატება მეორე საშოულოდან თითოელი ელემენტის დაცილების კვადრატების ჯამი დაემატება მესამე ელემენტის სახელოს თითოეული ელემენტისგან დაცელების კვადრატების ჯამი. რომელი ეს ყველაფერი დავწეროთ, იმიტომ რომ შეიძლება ცოტა დაგაბნიოთ, ამდენმა ამდენმა ert-იგივე სიტყობის გამეორებამ და რა ხარ უხმა, ამიტომ მოდი დავიწყოთ. ესე იგი, დავიწყოთ პირველი სიმროლით, რომელიც აი, სადღაც წვანე და ლურჯი ფერის nazwит მაქვს გამოსახული. ესე იგი, როგორ გამოიხატება ვარიაცია ამ შემთხვევაში. კვადრატების ჯამი ვიპოვოთ უპირველეს ყოვლისა ამ შემთხვევაში, დაвисиულების ხარისხი, მაგრამ კვადრატების ჯამი, რომ ვიპოვოთ, დავიწყოთ მისივე საშუალო არგმენტით, ანუ სიმრავლეთა შემაძენელი ელემენტებით. აი სწორედ ამიტომ ეწოდება ამ ყველაფერს ვარიაცია სიმრავლეთა შემაძენელი ელემენტებით, იმიტომ რომ ვმანიპულირებთ დავსარგებლოთ ხოლმე თითქმის სრული სიმრავლეთა შემაძენელი ელემენტებით. აი ნახეთ. ესე იგი პირველი რიგის შემადგენელი ელემენტი არის m-ის ^2 და m-ის თითეული ელემენტი, ანუ ეს ^2. პირველი ელემენტიდან დაშורებული არის 2s-3-ით, გვინდა m-ის კვადრატი. ამის შემდეგ მეორე ელემენტი m-ის ^2-დან დაშורებული არის 2s-2-ით. ამgoogleapis კვადრატი გვინდა და პირველი ელემენტიც ^2 m-ის 13-ე წევრიდან პირველი სიმრავლის საშُولო არითმეტიკულიდან ჯანდაბა მეგონი შედარს რა თქვი ესე იგი პირველი სიმრავლის საშُولო არითმეტიკულის დაშორება მესამე ელემენტიდან არის 2s - 1 თოთ და თულა ჯერს ეს ყველაფერი ისე რომ მეც კი ვიგნები ხოლმე საუბრის დროს ეს არის პირველი სიმრავლის კვადრატების ჯამი ესე იგი საშُولოდან თითოეული ელემენტის დაშორება და მათი კვადრატების ჯამი а мы ставим это просто дигивое, вон од меоре символов арифметикули его 4, там одიფერებს ესეთ strap strap случайობას შევშევები და убрал я сам дисперსიйтов გავახселებ. меоре символов арифметикули, мეგობრებო, ეს არის 4. там одი بيانгалишот 4 თავისუფლეს символов степенი элементидан рандомית არე დაშორებული. ესე იგი 4 5-დან დაშორებულია 4-5-ით гвиндам колაფрис квадратი 4 - 3-ის კვადრატი გვინდა და გვინდა 4 - 4-ის კვადრატიც. ესე იგი გვინდა 4 - 4-ის კვადრატი. ეს კვადრატი არ მეტება სამცხრალს, მოდი გადმოვიტანოთ. და ეს მეორე ვარიაცია, თალკებიან განრიшот, ცოტა გადავწევთ ამ კვადრატის მოგეანებით. და ჩვენ ეს სამი სიმრავლე, ანუ პრინციპი იგივე არის. მესამე სიმრავლე საშუალო არითმეტიკული, მმ ეს არის wurjperi dazeri malesoriperi idashi ta nakhsari ersmanetan anu 6 gamuakleba pirlieli elementi hava kvadratchi 6 gamuakleba meure elementi hava kvadratchi 6 gamuakleba mesame elementi da hava kvadratchi esegi totaluri totaluri jamis gan da totaluri variatsiis gan eti gan svodoba es jam ტოტალური გამის შემთხვევაში ტოტალური საერთოდან თითოეული ელემენტის დაცელებას განგარიშობთ მაგრამ ამ შემთხვევაში შემაძენელი ელემენტებიც არგებობ და არა ტოტალური ელემენტებით აქედან გამომდინარე პირველ სიმრავლეს თავისი საერთოობა თ მეორე სიმრავლეს თავისი საერთოობა მესამე სიმრავლეს აქვს თავისი საერთოობა ამ ყველაფრის განგარიშება ჩვენ მაინც მოგვიწევს ვერ გავეხზევით ამიტომ მოდი აჰა ახლა განგარიშოთ ესე იგი მექნება 2 - 3 რომელიც არის 1 კვადრატში გuliskhmob 2 - 2 კვადრატში არის 0, 2 - 1 კვადრატში არის 1, 4 - 5 კვადრატში არის 1, 4 - 3 კვადრატში 1, 0 1 0 1. რაღაც კომპიუტერო სისტემას გავს და გვაინტერესებს ამ ყოლაფრის ჯამი. და მოდი ვიანგარიშოთ ამ ერთებისა და ნულების ჯამი. 1 1 1 ანუ 1 2 3 იდეაში 4 5 და 6. ეს ყოლაფერი მაძლევს 6. და დავარმოყვიოთ ამ ტექნიკით განგარიშებული კვადრატთა ჯამის ეგერცოდებული თავისუფლების ხარისხი, იმიტომ რომ ჩვენ ვარიაციების მონგარიშობა და ეს ეს არის არე ვარიაცი. ეს არის ვარიაციების მრიცხველი. მაგრამ ვარიაც ეჭერდება და ვარიაცია გულისხმობს კვადრატთა ჯამის შეფარდებას თავისუფლების ხარისხთან. და თავისუფლების ხარისხი ამ შემთხვევაში მომი დავაკვირდეთ არ არის და ზოგადად თავისუფლების ხარისხის ცნება გავითავიშოთ. ესე იგი ყოლაზე ადვილად რომ ავხსნა თავისებურების ხარეს ჩვენ უკვე შემდეგ ვიდეოებშიც განვმარტავთ, მაგრამ როგორც ესეთი ყოლაზე ადვილი და ყოლაზე მოკლე განმარტება ნიშნავსს რა. დავუშვათ გაქვთ რაღაცა n ელემენტისგან აი პირველი სიმრავლე ავიღოთ m. m სიმრავლებიდან ავიღოთ პირველი სიმრავლე და ამ სიმრავლეში არის n ელემენტი. თუ შენ ਇცი საშუალო არითმეტიკული ამvarphi-ისა, პირველი სიმრავლის საშუალო არითმეტიკული თუ იცი მე ვიცი რომ x1-ს არის 2 და თუ ფლობ ინფორმაციას მის n-1 წევrze, ანუ ამ შემთხვევაში ორ წევrze, ანუ ფაქტობრივად n რავდენობის ელემენტი თუ გაქვს სიმრავლეში, თუ ithi შენი სიმრავლე საშუალო არითმეტიკული და ინფორმაცია თუ გაქვს n-1 წევრს, ანუ n-1 წევრი თუ ithi მესამე წევრს აუცილებლად ტიპური. აგერა გამიმდინარი თავისუფლების ხარისხი არის სწორედ ის n-1 ანუ ის რაოდენობა მონაცემთა, რომელზეც უნდა კონდეს წუდომა, ანუ ის რაოდენობა მონაცემთა, რომელიც უნდა იყოსდე იმისთვის რომ იყოს დარჩინილი ერთი მონაცემი. ამიტომ ამ მონაცემის საპონელად საკმარისია იყოსდე საშუალო арифметиკური და დანარჩენი n-1 რაოდენობის მონაცემები იყოს და აი მივიღე 3, ვიცი 2. მის ამ წიგ არ ვიცი ის ესტოლია, მაგრამ ის შე საშოლა, ამიტომ ვიპოვიავ ცლებდა ამას. აი ამ ორი ელემენტის დახმარებით. და სწორედ ეს ორი ელემენტი, ანუ n-1 ამ შემთხვევაში 3-1, წარმოადგენს თავისუფლების ხარისხს. ეს არის ყველაზე მოკლე დეფინიცია და მოკლე განმარტება. ანუ ამ შემთხვევაში თითოეული სიმრავლეს გააჩნია თავი, თავისი თავისუფლების ხარისხი. საკუთარი თავისუფლების ხარისხი გააჩნია. პირველ სიმრავლეს გააჩნია თავისუფლების ხარისხი და მოდი ეს თავისუფლების ხარისხი შევწერთ. ინიციალებით და ეს თავისუფლების ხარეს ხუთ რესોર્სს, აქაც თავისუფლების ხარეს ხუთ რესોર્სს და აქაც თავისუფლების ხარეს რესોર્სს. ანუ საბოლოო ჯამში გვაქვს 2 + 2 + 2 თავისუფლების ხარიში. და ეს ყველაფერი უკვე 6 ისტოლი არის, ვიცით. თავისუფლების ხარიში საბოლოო ჯამში. აი აქ არის 2 ისტოლი, უბრალოდ 6 ისტოლი. ამასარი იმ საფუძვლით დავწერ, ესე იგი თავისუფლების ხარიში ამ შემთხვევაში არის 6 ისტოლი. მაგრამ ეს ყველაფერი რომ დავწეროთ უბრალოდ ზოგადად m-ბით და inhibitor-გამოსახო ეს არის თიტროულო სიმრავლეში თიტროულო სიმრავლეში არის n-1 თავისუფლების ხარისხი. ამიტომ თიტროული სიმრავლის შედგება n ელემენტისგან -1 არის თიტროული სიმრავლის თავისუფლების ხარისხი. მაგრამ ჩვენ გვაქვს m სიმრავლე, ანუ m j-r -1-ს აიხეთ რამდენი სიმრავლესთან აქვს იმდენი n-1. ანუ m გამროლებული n-1-ზე იქნება ზოგადი ჩაწერა თავისუფლების ხარისხი. ანუ თაუზობლების ხარისხი უდრის ერმინუს 1 აღებული m j და ეს არის როგორც გაირკვა 6 სტოლი. ახლა მოდი გადავიდეთ მეორე ვარიაციას, ანუ ფაქტობრივად ვარიაცია smarolthas 2 ელემენტებით. ამ შემთხვევაში რა ხდება? smarolthas 2 ელემენტებით რომ ვეხავთ ზღანელოთ, ჩვენ გვჯერდება საშუალო арифметиკულიები. საშუალო арифметиკულიები თამაშობელ ყველაზე დიდროს ამ შემთხვევაში. ახაც ანუ პრინციპი იგივე არის მრიცხველი მნიშვნელი იგი პრინციპი არის, აქედან გამომდინარე ვარიაციას იმროვלתა შორის ელემენტებით გულისხმობს სიმრავלתა შორის თალთალკი აღებულ საშუალო ვარით მეტოდებს, ანუ აქაც, კი ბატონო, საშუალო არითმეტიკული ფიგურირებენ, მაგრამ როგორი თრობა ეს ყველაფერია. სიმრავלתა შორისი ელემენტებეთ ვარიაციის გაანგარიშება ნიშნავს რას? ესე იგი, რომ დავიღოთ ტიტვული ელემენტი და ტიტვული ელემენტი წარმოადგენს, ანუ ტიტვული ელემენტი უნდა წარმოადგინოთ ამ სიმრავლის საშუალო არითმეტიკულით. და შემდგომში, ანუ საშუალოთა საშუალოსა და მოცემული სიმრავლის საშუალო შორის რაობა უნდა ვიპოვოთ. და ეს ყველაფერი უნდა ვიპოვო in danger რამდენი ელემენტიც მაქვს. და ეს ყველაფერი უფრო გავანათოთ დაnatal რო მოვფინოთ ამ წინადადებას, მოდი, ჩავწეროთ პირველი სიმრავლის მაგალითს. ესე იგი, პირველი სიმრავლის პირველი ელემენტი არის 3. მაგრამ 3 წარმოადგენილი იქნება მისი საშუალო арифметиკულით, რომელიც არის 2 სტოლ. მაინტერესებს დაშორება ტოტალურ საშუალოსა, ანუ საშუალოთა საშუალოსა და პირველი სიმრავლის ან პირველი ელემენტის სიმრავლის საშუალოს შოვს. ანუ ამ საშუალოსა და ტოტალურ საშუალოს შორის მანძილი მაინტერესებს, რომელიც იქნება 4-2. და ნახეთ რა ხდება, ესე იგი 4-2 კვადრატ მანძილს. ანუ აქაც квадрат thermodynamics-ангаришобт, маграм, пирвели симравлис сашвалоса да тоталор сашолос шорис схобак ҷирдеба. да конкретно од элементებზე ар макс саобари, маграм пирвели элементи зармдгенилия мисе сашвалоти да асеве меори элементис унда игос зармдгенили мисе сашвалоти. месам элементис унда игос зармдгенили мисе сашвалоти. да ам сашвалообса да тоталор сашолообс манзили, тоталор сашолота манзили квадратები унда шевкрипот. так где-то я вам говорю, б смысле, модი ちゃう ზედოთ და საბოლოოდ გავიმეოროთ. პირველ შემთხვევაში, პირველი სწობა იქნება როგორი. პირველი ელემენტი წარმოადგენელია მისი საშუალო საშუალო арифметиკულით და ამ საშუალო арифметиკულს უნდა გამოაკლო საშუალოთა საშუალო арифметиკული, ანუ ტოტალური საშუალო арифметиკული, რაც მაძლევს 4-ს 4-ს - 2-ს. ავიდა კვადრატში. კი ბატონო, გადავიდეთ მეორეს. მეორე ელემენტი ასევე წარმოადგენელია თავისი საშუალოთი და 2-ს და საშოлта საშოლოს შორის მანძილი არის 2 - 4. და შემიძლია დავწერო როგორც 4 - 2, იმიტომ რომ რადგან პირواعدიდას დავწერო ტოლობის საშოლო, მოდი ყოველ ჯერზე ასე დავწეროთ. შემდგომში მესამე ელემენტი წარმოქმნილია მისტივე საშოლო არითმეტიკულით და საშოლთა საშოლოს ამას შორის მანძილი არის 4 - 2-ის კვადრატი. ეს იმას ნიშნავს, რომ რადგან მაინც თითეული ელემენტი წარმოქმნილია როგორც ми с сашоло арифметикули, ჩვენ здесь добро вот 4 - 2 в квадрате давожу ро 3-ჯერ, имидро 3 3 елементи маєкс первол символіше, оно n рауділим елементи маєкс. ай ес схообის квадраტი იქნება агабули n-ჯერ. ай ми в цьому ж момент гамос ми умода тут кое მეორე символіле, оно მეორე символіс первий елементи წარმოдгенелія ми сиве сашоло арифметикуліт, да маінтересує тоталур сашолосо да ам сашолос шоріс схооба. а оно мкнева 4 - 4-ის კვადრატი მეორე ელემენტი წარმოადგენელია როგორც 4, ამიტომ ექნება კიდევ ერთხელ 4 - 4-ის კვადრატი და მესამეჯერაც აქაც dataSource arithmetic-ის ჩავწერ ექნება 4 - 4-ის კვადრატი. აქაც ეს ოპერაცია, ამათი აჯამოს ოპერაცია განმეორდა n-ჯერ, იმიტომ რომ n ელემენტი მოხდით რომ სიმრავლეში დაpmodi mesamojeros <muchos> ar da visarot da is qofeli gadavcerot kideb ertalo choda mo bizrablelia ketakhmobit magram mais tvalsa chnlobishtvis khuti ani anu mesa me simravlis piruli elemente zamodgeneli ikneba misi sasholoti misi sasholoti da misi sasholoti satanisto var da mzrakhot grov dashda es shemtkhvit 666 akidan gaumdinare mekneba mesameli chami es qofeli da zortasev ganz qobul ferit ese igi datsileba сошолта сашолуса და მესამე სიმროლისა შолთ შორის არის 4 - 6. აყონული კვადრატი და ეს ყველაფერი უნდა გადავწეროთ სამჯერ. 4 - 6-ს აყონული კვადრატით მომდივიან გარშდეს ჯამი. მოდი, თავს შევიცხებ და დავაწერო, ახაც ეს ოპერაცია მიორდება ნჯერ, იმიტომ რომ მესამე სიმროლში არის n ელემენტი. Саבולо hocam şu grup yangarıştı. Padırtabiş jam's, რომელიც საერთოდ სხვა ტექნიკით იანგარიშება, ნახეთ, რა საინტერესო არის. Padırtab, totaluri jam's სხვა ტექნიკით იანგარიშება. ეს იანგარიშება totaluri jam's-a, თითოეული ელემენტის შორის დაცილებების კვადრატების ჯამით. შემდგომში აქ მაქვს საკუთარი საშუალოები, საკუთარ ელემენტებთან სხვაობით და აქ მაქვს რა თქმა უნდა თითოეული ელემენტი ჩანაცვლებული თავისი საშუალოთი და საშუალოთა საშუალოს გამოკლებული i saying, the same, is О არსებული საშოლები და მათი კვადრატების ჯამი მაქვს და მოდი პატარ-პატარა არითმეტიკული დავალებები შევასრულოთ. 4 - 2 არის 2 და m-ის კვადრატი, 2-ის კვადრატი არის 4. 4 - 2 არის 2 და m-ის კვადრატი 4 და როგორც მეკნებო 4 სამჯერ აღებული. ახლა მაქვს 0 0 0 და polos მაქვს უკვე 4 - 6 ესეც არის -2 -2^2 = 4 და მექნება 4x + 4 + 4. ანუ ფაქტორივა 4 მაქვს საერთული x-ჯერ, რაც მაძლევს 24-ს. და საინტერესოა ეს ყველაფერი იმით რომ არა სანამ საინტერესო მომენტზე გადავიდოდე, ეს არ არის ვარიაცია. ეს არის კვადრატთა ჯამი. ეს არის შეკვრა გამიყნა, ეს არის ვარიაციის ჩვენებზე ვარიაცია. ეს არის ვარიაციის რიცხველი. მაგრამ ჩვენ რიცხველის გარდა собственно говоря, считается, что вариации здесь содержится квадратная яма, რომელიც ვიпоווה შეფარდებული თავისუფლების ხარისხთან. ამ შემთხვევაში რა იქნება თავისუფლების ხარისხი? ჩვენ ვიზიტ ესეთია რა. T2 სიმრავლეში მაქვს სამ სამი ელემენტი. თოთოე გადაიტურთა ეს ნახაზი და બોдитесь მოვითხოვ, შეიძლება ეს ყველაფერი გამოვყოფ რაიმე მკეთრი ფერთა ან არც კი ვიცი უკვე რა ვქნევ, რომ ძალიან გადაიტურთა. ამ ყველაფერს გამოვყოფ квартир ферит. А есть естьaris мсамэ символы. 3 элементы. В данном случае, мне ро ипоtailwindcss харисхи, ეგერცოდებული. მე ვიცი, რომ титувеул anu символта шорისი, радგან არის ესvarphi anu сашоло арифметикулэс шорისი, радგან არის ბრძოლა, ასე ვთქვა. anu символта шорისი, вариаცია უნდა იngარიშოთ ყოველთვის საშუალო არითმეტიკული. ანუ დაიმახსოვრეთ რომ აქ თავвари არის საშუალო არითმეტიკულებს შორის ეგისტოდებული გაჭაღებული რაღაც ომი, არვის. ყოველ შემთხვევაში მარტივი რო იყოს თქვენთვის დასამახსოვრებლად სიმრულითა შორისი ვარიაციის განგარიშება აუცილებლად დაიმახსოვრეთ რომ აქ ხდება საშუალო არითმეტიკულების ფიგურირება განსხვავებული გზით. ესე იგი, თითოეული ელემენტი თითოეული საშუალო ჯდება ნო პირველი ამ ელემენტს ანაცვლებს. პირული საშოვლო, მეორე ელემენტს ანაცვლებს. პირველი სიმრავლის საშოვლო, მესამე ელემენტს ანაცვლებს პირველი სიმრავლის საშოვლო. და ანუ აქ არის, მოგლეთ საშოვლო არის მედიკულების, ასე ვთქვათ, ეპოქა და ბუმი. ამიტომ თუ თქვენი ცით საშოვლო, საშოვლო, ტოტალური საშოვლო, ესე იგი განსაზღვროთ ვარიაცია სიმრავלתა შორისი ელემენტებით, ოდესაც რგორ ვიანგარიშოთ რიცხველი, ესე კვადრატების ჯამი, როგორ ვიანგარიშოთ სიმრავლეთა შორისი ვარიაციის თავისუფლების ხარისხი. და აქ, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე ვთქვით, რომ დაღება ექსტრი საშუალო არითმეტიკოლებს და მოდი დავემოცოთ როგორ უნდა ვიპოვოთ ამ შემთხვევაში ერთესდებული თავისუფლების ხარისხი. ჩვენ ვიცით, რომ ტოტალური საშუალოთა საშოლო, და ჩვენ მე მოგცემული ტოტალური X საშოლო, დაar ვიცი მესამე ელემენტის საშუალო არითმეტიკული. და თორიცი პირველი და მეორე საშო ალგთმედული პირველი და მეორე ელემენტი სიმრავლეს საშო ალგთმედული ამ შემთხვევაში ვიპოვ იმას ანუ ორი საშო ალგთმედული შეთნ და სავსებით საკმარისა იმისთვის რომ ვიპოვოთ მესამე რა თქმა უნდა ჩათვლით იმას რომ ვიცით ტოტალური საშო ალგთმედული ეს ხდება ნებისმიერ ნებისმიერ x-ზე აი წარმოიდგინეთ თუ ვიცით ტოტალური საშო ალო ანუ საშო ალთა საშო ალო და დაუშვათ არის ისეთ მეორე სიმრავლე საშო ალგთმედული დანარჩენი ორი თუ ვიცით ბუნებრივია მესამესაც ვიპოვით და აი დავშედით ტოტალურის საშუალო арифметиკული, მაგრამ არიჩით პირველი სიმრავლე საშუალო арифметиკული. დანარჩენი ორი საშუალო арифметиკულის ცოდნა, საგმარისია. აქედან გამომდინარე, აქედან გამომდინარე, იმედი ამეხდებით, რომ ამ შემთხვევაში, როდესაც აუბარია ვარიაცია სიმრავლეთა 2 ელემენტებით, ამ შემთხვევაში თავისუფლებების ხარისხი არის 2. გამომდინარე აქედან კიდევ ერთხელ მეორებ რომ აი რომელიმე ამ სამიდან რომ არ იწოდეთ, აი დავუშვათ მე სამი საშუალო арифметиკულ რომ არ იწოდეთ, დაიწოდეთ საშუალო საშუალო ორი, დანარჩენი ორი ელემენტი საშუალო არითმეტიკული საგმარისა იმstrom იპოვოთ მესამე. ამრიგად, ეს ყველაფერი ზეგადად რო ჩავწერთ, იქნება m - 1. ამ შემთხვევაში, სიმრავლეში ორი ელემენტებით, როცა გინდათ ვარიაციის პოვნა, თავისუფლების ხარისხი იქნება m - 1. იმიტომ რო მოგაქვთ 3 სიმრავლე და 3 სიმრავლედან რომელიმე 1 საშუალო არითმეტიკული რომ არ იchodეთ, დანარჩენი ორი Ru... on pues, m - 1 3 - 1 2 dagegen хмарებათ მესამე პოვნაში. Так, команда у нас идёт от самого начала самого S оболота şunu გავიმეоро, ауცელებულად Америკად m - 1 мазлеус сурс. m - 1 არის 3 - 1, რაც არის 2 стол. თუმცა, ახლა უნდა გადავიდეთ ერთ ძალიან საინტერესო ფაქტზე, ერთ ძალიან საინტერესო მოვლენაზე. მაგრამ нахазари ძალიან გადატვირთული უпросто рад, экранი არის გადატვირთული და მე გადმოვიწე ესეთ рамес. ეხლა ვარკულ კოპირებებს გავაკეთებ. კვადრატთა ტოტალური ჯამი, ვიანგარიშეთ. ძენამ ვიდეოშია კვადრატთა ტოტალური ჯამი უდრიდა 30-ს. ამის შემდეგ ა კვადრატთა ტოტალური ჯამი უდრიდა 30-ს, ვარიაციები სიმრავლეთა შემოგდინელ ელემენტებით როვიანგარიშეთ კვადრატთა ჯამი. ესე იგი, ა კვადრატთა ჯამი სიმეროლთა შემაძგენელი ელემენტებით და ამასაც გამოვიტან სიმეროლთა შემაძგენელი ელემენტებით აი ამ კვადრატების ჯამზე მაქვს საუბარი რას უდრით ეს ყველაფერი უდრი და მოდი შევემოზმოთ კვადრატთა ჯამი ვიპოვეთ იყო 60 და რდესაც მე მეორე ტექნიკა გამოვთქვი და ვარიაცია სიმეროლთა შორის ელემენტებით ანუ შემოtorchი კვადრატთა ჯამი კვადრატთა ჯამი რას უდრიდა? დაpmodimoss katmovit angvadratta jamis simvolta shoris elementebit anu aksaubari moqs me jher kholod da kholod ara variatsia zarmoq kvadratta jams. eseki pirosh shemtkhovashi totaluri jamis dros miwiqe 30 is gadmovi tsere შემდგომში, აი ამ შემთხვევაში ვარიაციაソース ვანგარიშობდით, ოთახში ორი სតុლი იყო, ანუ კვადრატებში ჯამი იყო 6 სតុლი და შემდგომში კვადრატთა ჯამში სიმრავლეთა შორისი ელემენტებით, აი ნახეთ, ბოლოს ხოცა ვანგარეთ ეს კვადრატთა ჯამი მიიღეთ 24 სតុლი. მიიღეთ, ეს არის 24 სតុლი. და იმედია შემოჩენთ უკვე ძალიან საინტერესო მოვლენა რომ კვადრატთა ტოტალური ჯამი შესაძლოა მიღებული იყოს როგორც აი ამ 2 კვადრატთა ჯამი, ჯამი. ანუ პირველ კვადრატთა ჯამს თუ მიუმატებთ მეორე კვადრატთა ჯამს, მიიღებთ კვადრატთა ტოტალურ ჯამს. ეს იმას ნიშნავს, რომ სიმრავლეთა შემაძენელი ელემენტებით თუ იანგარიშებთ კვადრატთა ჯამს, და ამ ყველაფერს თუ დაუმატებთ სიმრავლეთა შორის ელემენტებით ნანგარიშევ კვადრატთა ჯამს და აი ამ ორ კვადრატთა ჯამს თუ შეკრიბავთ, მიიღებთ კვადრატთა ტოტალურ ჯამს. საინტერესო. მაგრამ მოდი მოდი ნახოთ რა ხდება ნიშნულში. ანუ ეს არის ორი ცხოლი კვადრატთა ჯამი. კვადრატ ტოტალური ჯამი ამ 2 კვადრატთა ჯამის ჯამით მიიღება. მაგრამ მოდი ნახოთ რა ხდება თავისუფლების ხარისხებში. ესე იგი კვადრატ ტოტალური ჯამის შემთხვევაში, მისი თავისუფლების ხარისხი უბრალოდ არ მახსოვს ისტორი იყო, ამიტომ ავიდეთ ზევით. კვადრატთა ტოტალური ჯამის შემთხვევაში თავისუფლების ხარისხი იყოს 8, იმიტომ რომ 9 ელემენტი მაქვს უ, თავისუფლების ხარისხი იყოს revistor. მაგრამ როდესაც კვადრატთა ჯამი ვიპოვით სიმრავლეთა შემაძენელი ელემენტებით, აი ეს მიცერია, რომ ა თავისუფლების ხარისხი იყო 6 ისტოლი. აი აქ, მეორე შემთხვევაში თავისუფლების ხარისხი იყო 6 ისტოლი და მესამე შემთხვევაში თავისუფლების ხარისხი მიცეrawValue m - 1, ანუ თავისუფლების ხარისხი არის 2 ისტოლი. აკად, პრინციპი ნახეთ, უბრალოდ იგივე არის. თუ მოინტერესებს totalur შემთხვევაში თავისუფლების ხარიშები თავისუფლების totaluri ხარიშები შეგვიძლოთ ეს არის დარჩენილი ორი დარჩენილი ორი ვარიაციის ძрос ნანგარეშევი თავისუფლების ხარიშების ჯამი რაც არის ძალიან საინტერესო ძალიან გამოსადეგი და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში შეიძლება ცოტა დამაბნეველად ჩანს ამ dendritic-ს რა ხარ უخي პლუსებისა და მინუსებისა, მაგრამ ეს ყველაფერი დამიჯერეთ გამოგوادგება მომავალ ვიდეოებში და კიდევ ერთი ვიდეო მინდა დავატმო ზოგადად აი ამ ტიპის ნამოცალებს. ესე იგი, ჩვენ ცალ-ცალკე ვიანგარიშეთ კვადრატული ჯამი პოტალური საშუალოს დახმარებით, შემდგომში მისი თავისუფლების ხარისხად უისტოლი, ამავდროულად ცალკე ვიანგარიშეთ ვარიაცია, რომელიც გულისხმობს კვადრატული ჯამის შეფერდებას თავისუფლების ხარისხთან, ცალ-ცალკე ვიანგარიშეთ, ანუ სიმრავლეთა შემაདგენელი ელემენტები ვიანგარიშეთ. folge okay, das imolsho shorish elementebit anu sasholobebis dakhmarabit e povel elementit chavanasvat sasholoti da shemdgomshi totalor sasholosa da am sasholobis shoris svaobis kvadratebit vyangarisht magram kogods gairkva ai es 2 variatsiya da amori variatsit napovni simolita shemadgeneli elementebit napovni daushvat ergostodobuli totalori jami prostot kvadrat jami da anu perveli tekhnikit da meore tekhnikit napovni kvadrat jamis jami mazlevs totalur jams. და იგივე პრიнциპით პირველი და მეორე ტექნიკით ნაბუნი თავისუფლების ხარხთაჯანემ აღძრულს totalur თავისუფ თავისუფლების ხარს. და ეს არის ძალიან საინტერესო და ძალიან გამოსადეგი რომ მოსات შემდეგ ვიდეოებში აუცილებლად დავobrundebit.